Ლოს პრეზიდენტმა ჯანი ბუკიკიო დააჯილდოვა ვენეციის კომისიის პრეზიდენტის ოქროსაწმისის ორდენი გადაეცა. დაჯილდოების ცერემონია ავლაბრის რეზიდენციაში გაიმართა. მიხეილ სააკაშვილმა ბუკიკიო საქართველოში ვიზიტისთვის და საქართველოს კონსტიტუციაზე მუშაობის პროცესში გაწეული დახმარებისთვის მადლობა გადაუხადა. ჯანი ბუკიკიო პრეზიდენტის გარდა პარლამენტის თავმჯდომარეს, ევროსაბჭოს წარმომადგენლებს, სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარესა და წევრებს, ასევე ცესკოსა და საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისიის წევრებსაც შეხვდა. პირველ რიგში მადლობას გიხდით იმისთვის, რომ ბოლო ორი დღის მანძილზე აქ იმყოფებით, ასევე იმისთვის, რომ 1993 წლიდან აქტიურად თანამშრომლობთ საქართველოსთან, ბატონავთანდილ დემეტრაშვილთან, საკონსტიტუციო კომისიის წევრებსა და სხვადასხვა ორგანიზაციებისა და პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებთან. თქვენ იცით, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიული ღირებულებებისა და კანონის უზენაესობის მხარდაჭერა. მიხარია, რომ სწორედ თქვენაირი ადამიანია კომისიის ხელმძღვანელი, რომელიც ამ სფეროში უკვე დიდი ხანია მოღვაწეობს. მინდა გადმოგცეთ უმაღლესი ჯილდო, რომელიც საქართველოში უცხოელებს გადაეცემათ. მადლობას გიხდით იმ წვლილისთვის, რომელიც ამ წლების მანძილზე საქართველოსა და მისი მომავლის განვითარებაში შეიტანეთ. ეს ჩვენთვის დიდი პატივია.